გზას გადის ევექსი ჰოსპიტალები COVID-19-ის დასამარცხებლად რამდგომარეობა არსებული ვითარების ფონზე არაინფიცირებული პაციენტებისთვის სამედიცინო სერვისების უზრუნველყოფის მხრივ და რამდენად მზად შეხვდა ქვეყანა ინფიცირების პირველი ტალღის შემდეგ მეორეს. მარიამ ადამიამ ევექსის ჰოსპიტალების ქსელს გადაწყვიტა რომ ესტუმროს და ბოლო პერიოდის ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვები თავად ქსელის დირექტორის მოადგილეს დაუსვა. პასუხებს გეგმებსა და გამოწვევების შესახებ კი ვცხლად უკვე სიუჟეტში ნახავთ. Თითქმის ერთი წელია თანამედროვე სამყარო უხილავ მტერს კორონავირუსებისთვის და ამ ბრძოლაში საზოგადოებასთან ერთად ფრონტის წინა ხაზზე სამედიცინო პერსონალი დგას. საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევა 26 თებერვლით თარიღდება და ამავე დღიდან იწყება COVID ისტორია ევექსის ჰოსპიტალურ ქსელშიც, რომელმაც პირველივე დღიდან დაიწყო საწოფონდის მობილიზება და სამედიცინო პერსონალის გადამზადება. ჩვენ თავიდანვე პირველები ვიყავით, ვინც გამოვაცხადეთ, რომ ჩვენს 4 ჰოსპიტალს 700 საწოლ ფონდით ვუთმობდით კორონა ინფიცირებული პაციენტის მართვისთვის ქვეყანას და ასევე აუცილებელი იყო, რომ ეს პერიოდი მანამ სანამ ქვეყანაში არ იყო კორონა შემთხვევების დიდი რაოდენობა და ერთეულ შემთხვევები ქონდა, გამოგვეყენებინა იმისთვის, რომ მაქსიმალურად სატყოფილიყო ჩვენი სამედიცინო პერსონალი. ინფიცირების პირველ ტალღას მოხვა მეორე და ქვეყანაში რეკორდულად იმატა ინფიცირების შემთხვევებმა. საჭირო გახდა დამატებითი საწოლ ფონდის მობილიზება. სიახლეს წარმოადგენს ისიც, რომ საწოლ ფონდის ოპტიმალური გამოყენების მიზნით კორპორაციამ აქტიური მუშაობა დაიწყო კლინიკური საწოლების ინტეგრირების მიმართულებითაც. სწორედ იმიტომ, რომ შემთხვევების რაოდენობა შემოდგომაზე საკმაოდ გაიზარდა, საჭიროება დაუდგა ქვეყანას, რომ ჩვენ კიდევ გამოგვეყო დამატებითი საწოლ ფონდი და დღეს უკვე 1000-ას საწოლზე მეტია, რაც 53%-ია ჩვენი მთლიანი საწოლ ფონდის ჩართული. ყოველთვის ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ვიხილავდით იმ საკითხს, რომ ისე გაგვენაწილებინა ჩვენი საწოლ ფონდი COVID ინფიცირებულ და სომატურ პაციენტებთან მართვისთვის, რომ არც ერთ ნაკაც არ შექმნოდა პრობლემა. ძალიან კარგი პლატფორმა შუალედური ჰოსპიტალსა და ამბულატორიებს შორის, ეს არის COVID სასტუმროები, რომელიც ასევე მობილიზებულია სამედიცინო პერსონალით და იქ განთავსდნენ ისეთი პაციენტები, რომელთა მართვაც ბინაზე შესაძლოა რისკი შემცველი იყოს, მაგრამ არც ჰოსპიტალური საწოლის დაკავება არ სჭირდება და ამ მიმართულებით, როგორც პირველად ჯანდაცვის ცენტრებთან, ასევე COVID სასტუმროებთან ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ, რომ გაზრდილი მომართვიანების პირობებში საწოლ ფონდი მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გავხადოთ ჩვენი პაციენტებისთვის. არაინფიცირებული პაციენტებისთვის ევექსის ჰოსპიტალური ქსელის მიერ ქვეყნის დასავლეთ და აღმოსავლეთ რეგიონში მობილიზებულია 3 მსხვილი ჰოსპიტალი, სადაც გამკაცრებული უსაფრთხოების ნორმების დაცვით გრძელდება სამედიცინო სერვისების უზრუნველყოფა და ტარდება მაღალტექნოლოგიური ოპერაციები. ჰოსპიტლებში, რომელიც მხოლოდ სომატური პაციენტებისთვის არიან, არის გამკაცრებული ტრიაჟის ღონისძიებები, რომ შემოსვლისას ყველას გამოკითხვა მოხდეს, მას ხომ არ აქვს რაიმე ტიპის სიმპტომი, მეორეს მხრივ მოხდეს ყველა პაციენტის ტემპერატურის მონიტორინგი და შემოწმება და ასევე ოპერაციების წინ ტესტირება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტებიდან სამედიცინო პერსონალზე ან პირიქით არ მოხდეს ინფექციის გავრცელება. ეს ადამიანები დღეს წარმოუდგენლად რთულ საქმეს ეჭიდებიან და ყოველდღიურად მოსახლეობაში გადარჩენის სიმეცსა და ნაპერწკლებს აღვივებენ. ისინი არიან თანამედროვე სამყაროში გმირები, გვესმის ისტორიები, ვხედავს ნაიარევს სახეზე გამოწოლოს ნიღბისგან, ვიცით მათი სახელები და სახეებიც კი, რომლებიც ხშირად ეკიპირების ქვეშ იმალება. ვჯერა მათი თავდაუზოგავი შრომისა და სიმამაცის პოზიტიური შედეგების, მაგრამ მიუხედავად ამისა, ქაოსი, რომელიც პანდემიამ მოიტანა უამრავ ისტორიას, უამრავ გმირობას, საზოგადოების ფართო მასებისგან შორს COVID-ფარდის მიღმატოვებს.
მთელი საქართველოს სამედიცინო პერსონალს ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა ამის გამო და პირველ რიგში ჩემი კორპორაციის სამედიცინო პერსონალს. მართლა მიამაყება თითეული მათგანი ისეთ გულისხმიერებით და პაციენტის სიყვარულით აკეთებენ, იმიტომ რომ არ შეიძლება აქ რო არ გამოძრავებდეს უდიდესი პროფესიონალიზმი და სიყვარული პაციენტის მიმართ ადამიანმა გაუძლოს იმ რეჟიმს, რა რეჟიმშიც დღეს ჩვენი სამედიცინო პერსონალია და ნამდვილად მოსაფრთხილებლები არიან ეს ადამიანები და თუ ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენი ქცევის ცოტა მოდიფიცირებით, მისმის რო რთულია, მეც ადამიანი ვარ და ჩემთვისაც რთულია სოციალური დისტანცირება თვეების განმავლობაში, მაგრამ რო ვიცი რამდენი საფრთხე დგას ამის უკან და რამდენი რანაც შეიძლება ვაზარალოთ ჩვენი ქვეყანა, როგორც სიცოცხლეების თვალსაზრისით, ისევე ეკონომიურად, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ყველამდე მივიტანო ეს მესიჯი, რომ ადამიანებზე და ჩვენ საზოგადოების ქცევაზე ძალიან ბევრი რამე დგას, თუ როგორ ვიქნებით ხვალინდელ დღეს.